TBC-ის ორგანიზებით საქართველოს რეგიონებში მასშტაბური ბიზნეს ფორუმების სერია გრძელდება. აჯარის შემდეგ TBC-ის ბიზნეს კლიენტები ამჯერად უკვე იმერეთში შეიკრიბნენ. ღონისძიება წყალტუბოში გაიმართა და მასში იმერეთის რეგიონში მოქმედი ბიზნესების 300-მდე წარმომადგენელი იღებდა მონაწილეობას. ღონისძიებაზე დამსწრე აუდიტორიას ბიზნესისათვის აქტუალურ საკითხებზე ინფორმაცია დარგის ექსპერტებმა მიაწოდეს. მიზანი არის ცნობის მოყვარეობის გაღვივება, ესე ვიტყვი. ზოგადად TBC ბანკი ბევრ საქმიანობას ეწევა, სწორედ ბიზნესების ხარდაჭერის კუთხით. ერთ-ერთი ფორმატი არის ბიზნეს ფორუმების მოწყობა, რომელიც დასავლეთით დაიწყეთ. პირველი იყო აჭარაში, ბათუმში, მეორე არის წყალტუბოში, რომელიც მოიცავს იმერეთის რეგიონს, სადაც ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვიწვიოთ ლოკალური ბიზნესები, ჩვენი კლიენტები თუ პარტნიორები და მათ ძალიან საინტერესო თემები გავაცნოთ და გაუზიაროთ. 19 წლის 1 ოქტომბრიდან ვალდებულია, რომ ფინანსური ანგარიშგება მოამზადოს გარკვეული სტანდარტის მიხედვით. ჩემი გამოსვლის ფარგლებში მიმოვიხილეთ, თუ რა არის ეს სტანდარტი და რა სარგებელი მოაქვს ამ ხერხით და ამ გზით ანგარიშგებას და ასევე მიმოვიხილეთ ის მხარე, თუ როგორ უნდა გადავიდნენ დღევანდელი მდგომარეობიდან კომპანიები და ბიზნესები აი ამ ახალ სტანდარტზე. მოგვიანებით ვორკშოპების სერია მოეწყო. ბიზნესების წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ მათთვის საინტერესო ისეთ საკითხებზე მიეღოთ ინფორმაცია, როგორებიცაა სოციალური მედიის მართვა, სასტუმროების მენეჯმენტი, ახალი ტექნოლოგიები, ფინანსები და სხვა. მიერ ყველა აკადემიის სფეროში დასაქმებულ ადამიანმა ჩემი აზრით უნდა იფიქროს, არ უნდა იფიქროს იმაზე, რა ღირს, უნდა იფიქროს იმაზე, როგორ გაყიდოს. ესეთი რაღაც შეხვედრები თუ გამართება და კონკრეტულად განავითარებთ ამ სეგმენტს, როგორც ეკონომიკური მიმართულებას, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნისთვის და კონკრეტულად პატარ-პატარა ბიზნესებისთვის, რომელიც ჩვენთან დაამბეურია ქალაქში. სიახლეები, შემოთავაზებები მნიშვნელოვანია ნებისმიერი ბიზნესისთვის, რომელიც ორიენტირებულია განვითარებაზე. და ეს იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც აქ მოვედი და დავესწარი. ბიზნეს ფორუმები აჭარისა და იმერეთის შემდეგ უკვე საქართველოს სხვა რეგიონებში გამართება. TBC-ის რეგიონალური ბიზნეს ფორუმის პარტნიორი ევროპული ფონდი სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპისთვისაა. თამარ ქავთარაძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგა TV-სათვის.